საქართველოს მყინვარები დნება გლობალური დათბობა ქვეყნის წრეში საგანგებო შედეგებს იწვევს. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მყინვარი ლეხზირის პირმა გასულ წელთან შედარებით კიდევ 10 მეტრით უკან დაიხია. ქართული, იტალიელი და გერმანელი სპეციალისტების ჯგუფი ცოტა ხნის წინ დაბრუნდა მყინვარიდან და თან იქ არსებული ვითარების ამსახველი კადრებით ჩამოიტანა. საქართველოს უდიდესმა მყინვარმა ლეხზერმა გლობალური დათბობის გამო ბოლო წლების განმავლობაში რამდენიმე 10 მეტრით უკან დაიწია. ამ დროის სპეციალისტების შეფასებით მისი მდგომარეობა კატასტროფულია. გეოგრაფიის ინსტიტუტის თანამშრომლებისა და გერმანულ-იტალიური ჯგუფის ჩატარებული მონიტორინგის შემდეგ დადგინდა, რომ სვანეთში მდებარე ლეხზირი ისევე როგორც სხვა მყინვარები ყოველწლიურად უკან 8-10 მეტრით იწევს. 10 მეტრზე მეტია ყოველწლიური უკან დახევა. ასე მაგალითად პრინტ გადაღებულ ფოტოზე აშკარად ჩანს, რომ სხვადასხვა ნაკადები ჩაწყვეტილია ლეხზირის მყინვარზე, ცენტრალური ნაკადი მთლიანად მოწყვეტილია მთავარ მყინვარის მასას. საგანგებო ვითარება სვანეთში მდებარე კიდევ ერთ მყინვარზე. ბოლო საუკუნის განმავლობაში მყინვარმა ჭალა-ატმა უკან რამდენიმე 100 მეტრით დაიხია. 1962 და 2011 წელს გადაღებული ფოტოების შედარების შემდეგ სპეციალისტებმა დაადგინეს, რომ მყინვარის დნობა ინტენსიურად პაუზების გარეშე მიმდინარეობს. ამის მიზეზი კი შესაბამისი კლიმატის არარსებობა და ნალექების მცირე რაოდენობა. გამოვლინდა, რომ ბოლო 115 წლის განმავლობაში მყინვარმა დაახლოებით 1100 მეტრით მოიკლო. ეს საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია, თუ გავუთვალისწინებთ იმას, რომ მტკნარი წყალში გადავიდა ეს ყველაფერი და გაიზარდა ჩამონადენის რაოდენობა თვითონ მყინვარზე. გეოგრაფიის ინსტიტუტი საქართველოში არსებულ მყინვარებზე მონიტორინგის სპეციალური აპარატურის საშუალებით ყოველწლიურად ატარებს. იზომება მდინარეების სიღრმით, რომელიც კავკასიონის მყინვარებიდან იკვებება. მყინვარების დნობა სპეციალისტების განმარტებით უწყვეტი პროცესია და მისი შეჩერება გლობალური დათბობის პირობებში შეუძლებელია. თუ მე-19 საუკუნის 20-იანი წლებიდან ვიანგარიშე მყინვარება უკან დაეხია, დაახლოებით ერთ-ერთი ტიპის მყინვარება ხეობისმა 2 კილომეტრი, რაც ნიშნავს, რომ ეს ტემპი საკმაოდ დიდია. იმ შემთხვევაში, თუ მყინვარების დნობის პროცესი გაგრძელდება სპეციალისტების განმარტებით, საქართველოს გარდა მთელ მსოფლიოში მნიშვნელოვნად შემცირდება მტკნარი წყლის მარაგი. ამის გარდა მოსალოდნელია მდინარეების ადიდება და წყალდიდობებით.